მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros arhis tumrebo, taros arhis gamom tserebo, ჩვენ ვიმყოფები taros arhse, eda tsuen, da tkuendvis gaishleba taro zelandi. Aze temaze. Raz tkuen ekhla zalyan gazukhebt, ai sulze zalyan mdzimet gaatsevt. Ra aris es, rogor unda daaghtsiot tavi amas da saertot ra tamashi midis tkuen tskhovrebashi, ra gebrdzvit, aba vnakhot. Ra gasustebt, aba vnakhot tkveni susti mkhareebi. Tkveni susti mkhareebi. Darchit videos bolonde, vinaidan videos bolos gasavlit metods tu rogor daaghtsiot tavi, ase vtkvat abezari situatsiebisgan. Abezari, momabezrebeli adamianebisgan tu momabezrebeli situatsiebisgan. Rogor daitsvat tavi da rogor daaghtsiot tavi. Davitsvat. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო ზელანდი? Როგორ ხედავთ თქვენ? თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის რაღაცა, რაზედაც გეფიქრებათ, ძალიან დიდი მნიშვნელობას ანიჭებთ. Ai გადაჭარბებულად დიდ მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს თქვენი რაღაცა ფიქრები, რაზედაც ფიქრობთ ხომ, იმდენად აღემატება თქვენს შესაძლებლობებს, რომ შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად მოცული ხართ თქვენ ამ ფიქრებით. Ამიტომ აქ როგორ უნდა მოიქცეთ, ნახეთ, უნდა დააგდოთ აი ამ მნიშვნელოვანება იმ რაღაცის, რაზედაც თქვენ ფიქრობთ. დღე და ღამე, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, მხოლოდ ამის ირგვლივ ფიქრობთ. Ან შეიძლება ამის, ან იმის. Შეიძლება ეს იყოს კონკრეტული პიროვნება. Ან შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელიც შეგიქმნათ აი ამ პიროვნება. Მოკლედ, თქვენ მთლიანად მოცული ხართ აი ამ სიტუაციით. Აბა ვნახოთ შემდეგ თქვენი ძალები და ეს სიტუაცია. თქვენი ძალები და ეს სიტუაცია. Ai ნახეთ როგორ რაღაცა. Energetikuli kankarebis bzola, pirdapir. Pirdapir, ai mizan mimartulat giteven energetikuli kankarebi. Akac da akac. Tkven chanhart dasustebuli. Magram minda gitkhrat rom es energetikuli kankarebi sulats araris iseti sashishi rogorc tkven goniat. Sashishi ra ekhla, magram qol shemtkhvashi safikrali. Sulats araris iseti safikrali. Თქვენ ამძიმებთ ამ სიტუაციას, თქვენ აბუქებთ ამ სიტუაციას, თქვენ ართულებთ ამ სიტუაციას, თუ როგორ ვთქვა, ხო, ხვდებით ახლა, თქვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ამ სიტუაციას და ამიტომაც ეს სიტუაცია მძლავრობს თქვენზე და თქვენ კი სუსტებით. თქვენგან იღებს ენერგიას, ის ძლიერდება ხოლო თქვენ სუსტებით. Ხო, ხვდებით, აი ასეთი სიტუაცია. Energetikuli sakanela, იგივე energetikuli kankara, რომელიც თქვენთან მიმართებაში ასე მუშაობს, ასე მოქმედებს. Ამიტომ რა უნდა ქნათ ახლა თქვენ? თქვენ ამ სიტუაციას უნდა შეხედოთ როგორც გითხრათ, აი როგორც მორიგი თამაში, მორიგი გასართობი. ჩვენ ხომ ერთ დიდ სპექტაკლში ვართ, ეს ხომ არ დაგვიწყნიათ? Ჩვენ ვართ ერთ დიდ სპექტაკლში, ცხოვრების გზა, ეს არის ერთი დიდი სპექტაკლი. Და ამ სპექტაკლში ჩვენ გვაქვს რაღაცა ჩვენი როლი. Da, ai am scenarii monatleobas ghebulobens, schwada schwa adamianebi. Ez adamianebi, tavianti scenarii chemodien am trans spectaclshi. Is tavisi scenarit, is tavisi scenarit. Tandrus, chen vibnevit ho, imazat mi vaccinat uratreba, imazat mi vaccinat uratreba, cheni uratreba garbis aketikit, anu cheni uratreba igive cheni energia, saitat midis cheni. Uratreba ikit midis ჩვენი energiaც, ხო? Nachet ak ramdeni adamiania, ხო? Ramdeni ganzkhovebuli sakhia. Ai amdeni ganzkhovebuli energia tken tskhovrebashi. Ratkma unda imas miaktsiot uratreba, imas 5 6 memartulebit rom midis tkveni uratreba, anu 6 memartulebit ikharjeba tkveni energia. Ragakchebat tken. Arts araperi da amitom tken gznobt ukve tavs daghlilat nevrozi ფსიქიური აშლილობა, ფსიქოლოგიური აშლილობა, გჭირდებათ ფსიქოლოგის დახმარება, აგერ მიყურებთ თქვენ ეხლა, რომ რაღაცნაირად იქნებთ, არ უდან მაინც მიიღოთ ინფორმაცია, ხო და გეუბნებით,
რომ თქვენ გართმევთ ენერგიას, აი სხვადასხვა ენერგეტიკული ქანქარები, იგივე დემონები. Zogi naklebat agresiuli, zogi metat agresiuli da ase shemdeg. Moklet tken chanqar daglili. Abam nakhot erti qvelaze mtavari. Qvelaze mtavari energetikuli kankara romelis tken gitert. Rogor chans. Da svada shoris minda gitkrat rom tken khart adamiani romelsats ar zalyan guliani. Da, ძალიან გულისხმიერი და სხვის დარდსაც რომ როგორც საკუთარ დარდი ისე ღებულობთ. Გიყვართ დახმარება, ქველმოქმედება, ხართ უაღრესად კეთილი და ენერგიებიც ასეთნაირად იხარჯება. Ვნახოთ ახლა თქვენ და თქვენი ენერგიები როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო ზელანდი. Თქვენ და თქვენი ენერგიები. Აუცილებლად დადგება ეს მომენტი. Მე მგონი უკვე დადგა კიდევაც, როცა თქვენ ამ ყველაფერს გააცნობიერებთ და გამოფხიზლდებით, თუ რა ხდება თქვენ ცხოვრებაში ბოლოს. Რა ხდება თქვენ ერთი ხართ და ისინი კიდევ 10-ნი არიან და შეიძლება 30-ნიც. Ყველა გიყურებს თქვენ. Ისინი გიყურებენ თქვენ და არიან ენერგო ვამპირები. Ზოგი როგორ, ზოგი როგორ, ზოგი რანაირად და ზოგი რანაირად. Energo vampirebi ქვიათ ამ ხალხს. Თუ თქვენ არ დააყენეთ ეს ადამიანები თავიანთ ადგილზე და თუ თქვენ არ მიუჩინეთ ამ ადამიანებს თავთავიანთი ადგილები, უბრალოდ თქვენ გამოიფიტებით. Ვეღარ, აი, ვეღარ გაუძლებთ. Ან ჰიპერტონია დაგეწყებათ, ან გული დაგეავადდებათ, ან ნუ რა ვიცი, ან იმუნიტეტი დაგეცემათ და მოკლედ პერსპექტივა არ ჩანს კარგი ჯანმრთელობის მხრივ თქვენი. Იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემოგცხერით თქვენ. Და რატომ? Იმიტომ რომ საკუთარ თავზე გაქვთ თქვენ აღებული ბევრი ვალდებულება. Ბევრი ვალდებულება. Გინდა დაეხმაროთ იმასაც, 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 იმასაც. Საკუთარ თავს როგორ ეხმარებით? Როგორ ეხმარებით საკუთარ თავს, ნახოთ. Როგორ ეხმარებით საკუთარ თავს? Თქვენ საკმაოდ წარმატებული ადამიანი ხართ, მინდა გითხრათ, რაღაც ისეთ წარმატებულ ტალღაზე ხართ. Და, ნუ, რაღა გასაკვირია, რომ თქვენ უფლებას აძლევთ საკუთარ თავს, რომ თქვენ დაეხმაროთ ამდენ ადამიანს. Კი ბატონო, ეს გასაგებია. Მაგრამ საკუთარი თავისთვის ნახოთ აბა რას აკეთებთ. Საკუთარი თავისთვის, აი ნახეთ. Თქვენი თავის, თქვენს ბედს ვერ მართავთ თქვენ. Უბრალოდ არ გცალიათ, რომ თქვენი ბედი მართოთ. არ გცალიათ. Იმიტომ რომ სხვების ბედის მართვაზე ხართ. გესმით? Მომართული და საკუთარ ბედს ვეღარ მართავთ. Აღარ გაქვთ დრო უკვე. Აქ ჩანხართ თქვენ როგორც გამოფხიზლებული. Ეს უკვე ძალიან კარგია. Თქვენ აცნობიერებთ, თქვენ უკვე ასე ვთქვათ, გამოფხიზლების პერიოდში ხართ. Da, ეტაპზე ხართ უკვე, როცა ადამიანი აცნობიერებს ძალიან ბევრ ამას, თუ რისთვის არის, რატომ არის, როგორ იყენებენ მას, როგორ იყენებს საკუთარ რესურსებს და ასე შემდეგ. Თქვენ აქამდე გაიძულებდათ სხვა ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომ ისე გეცხოვრათ, ისე გემოქმედათ, როგორც მათ ინტერესებში შედიოდა. Ეს არ ვიცი როგორ ხდებოდა შებრალებით, შეძახილებით, შეგონებით თუ როგორ. Ეს უკვე თქვენიცით, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს თქვენი შტურვალი, რომელიც თქვენს ხელთ არის და ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, შეცვალოთ გზა, თქვენი კურსი შეცვალოთ და მიხედოთ საკუთარ ბედს. Დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში და ამ ტრანსფორმაციაზე თქვენ უნდა დაფიქრდეთ. Ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ტრანსფორმაცია. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, ვინაიდან ვიდეოს ბოლოს გასწავლით, თუ როგორ მოახდინოთ დისტანცირება აი ამ სიტუაციების და აი ამ პიროვნებების მიმართ ამ პიროვნებებსა და თქვენ შორის როგორ მოახდინოთ დისტანცირება.
Ai nahet șturvali vaxene, da, am ovit a kideva șturvali, da, tkven. Tkven auțile blăcețulit. Curs. Imitor, imdenat hart daglili, ai sadi ois. Imdenat hart daglili, da, energie gamuțlili, rom, ai ak eseț micuene psum, tkveni gamoguize, ba chans, da, ceria kideva, praburzenie, vot. Გამოგვიწება. Თქვენ გააცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას და შტურვალს აიღებთ მთლიანად ხელში. Რაც წარსულში იყო, ის აღარ დაბრუნდება. Მომავლისკენ მიდიხართ და სხვადასხვა ძალიან კარგ წარმატებულ ტალღაზე იმყოფებით და გამოიყენეთ ეს წარმატებული ტალღა სათქვენოდ. Თქვენი ბედნიერებისთვის, თქვენი ცხოვრებისთვის, ერთხელ მოვდივართ ქვეყანაზე, ერთხელ მოვდივართ განა, ბევრჯერ კი არა, და მიხედეთ საკუთარ ცხოვრებას, მიხედეთ საკუთარ ბედნიერებას. Აი ესე. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Ეხლა კი დაპირებული, ასე ვთქვათ, მეთოდი, თუ როგორ მოვახდინოთ დისტანცირება აბეზარ სიტუაციებსა თუ აბეზარ ადამიანებსა და ჩვენ შორის. Გავაკეთოთ აი ასეთნაირად, გავახახუნოთ, ვუხახუნოთ, ვუხახუნოთ ხელები ერთმანეთს, სანამ არ გახურდება, სანამ არ ვიგრძნობ სითბოს ხელებს შორის. Აი ესე. Კარგად, კარგად გავახუროთ, გავათბოთ ხელები. Და შემდეგ ნელა, ნელა დავაშოროთ ერთმანეთს. Ხომ გრძნობთ ხელებს შორის რაღაცა ისეთი ენერგიების მისვლა მოსვლა ჩანს, რაღაცა თითქოს ფაციფუცი, თითქოს ხელებში ჭიანჭველები დადიან, რაღაცა თითქოს მოკლედ ენერგიის ფაციფუცი ხო ისმის ხელებში, გრძნობთ ალბათ, დარწმუნებული ვარ გრძნობთ. Აი ესეთნაირად, ნახეთ, მიაახლოვეთ და ისევ დააშორეთ ხელები, ისევ მიაახლოვეთ, ისევ დააშორეთ ხელები და წარმოიქმნება რაღაცა აი ესეთი ბურთივით, ენერგეტიკული ბურთი. Ნახეთ, ენერგეტიკული ბურთი, რომელიც თითქოს აღარ უშვებს ხელებს ერთმანეთთან, ნახეთ. აი ესე გააკეთეთ. აბა მიაგდეთ ყური. მიაქციეთ ყურადღება, ნახეთ, როგორი აი უკვე ჩემთან წარმოიქმნა ენერგეტიკული ბურთი, რომელიც აი ამაზე ახლოს უკვე ხელებს აღარ უშვებს. Ეს არის უხილავი ენერგეტიკული ბურთი და თქვენ შეგიძლიათ უკვე ამ ბურთზე ჩაუთქვათ ყველაფერი. Შეგიძლიათ ამ ბურთში მოაქციოთ ის აბეზარი ადამიანები, ის მომაბეზრებელი ადამიანები, ის სიტუაციები, რომელმაც უბრალოდ დაგხალათ და გამოგფიტათ. Წარმოიდგინეთ ფანტომი აი ამ ბურთში იმ კონკრეტული პიროვნების ან პიროვნებების. Წარმოიდგინეთ ფანტომი გამოსახულება, ანუ გამოსახულება ამ პიროვნებების. ვიზუალიზაცია დაგვჭირდება ამ შემთხვევაში. Წარმოიდგინეთ ეს პიროვნებები და იცით რა არის, უსურვეთ, უსურვეთ სიკეთე, უსურვეთ და ასეთნაირად დაყონდით, უსურვეთ სიკეთე იყვნენ დამოუკიდებლად თქვენგან შორს, თქვენგან შორს. ბედნიერად იყვნენ, მიხედონ თავის თავს და ასეთნაირად გაუშვით კოსმოსში. აი ესე სული შევუბეროთ და გაუშვათ კოსმოსში. Აი ესე. Da, ეს სამყარო იცის როგორ მოექცეს მათ და როგორ ასე ვთქვათ, როგორ გაეხსნებათ მათ გზები. Შეიძლება ძალიან ისე ზუსტად ისე ახდეს, როგორც თქვენ უსურვეთ მათ ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობა და საკუთარ თავს მიხედონ და თქვენ თქვენ თავს მიხედავთ. Აი ასე. Მოგეთ ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და აგრეთვე გასავლეთ მეთოდი თუ როგორ დაეხსნათ აბეზარ ადამიანებს, აბეზარ სიტუაციებს და როგორ მოაქციოთ ეს დისტანცირება, როგორ გაზარდოთ აი ამ სიტუაციებსა და ადამიანებს შორის. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის და აროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ.
დავთქვათ რომ საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Minda gisurut jamtheloba, bedinireba, kargat qopna da khvishetsebna khonodet. Momaval shekhvedramde.